მოდით მეგობრებო, განხილვა გავაკეთოთ ჩვენი შავი დოლების. ეს არის 33-იანი დოლი სტანდარტული ზომის. აი ეს ძალიან კარგი და კარგი ზომის დოლი. აი ბავშვიც კარგად იჭერს, მოზრდილი ადამიანიც და რა ვიცი რა, კაი ზომის დოლია რა. დასაკრავადაც ძალიან კარგია. და რა თქმა უნდა, არის ხარისხიანი მასალით დამზადებული. აი ნახეთ. შავი შავში ძალიან ბევრს მოსწონს მეგობრებო ეს დოლი. კიდევ ერთხელ დავუკრავთ. გირჩევთ, რომ შეიძინოთ სტანდარტული ზომის დოლი. ბავშვისთვის გნებავთ, თქვენთვის გნებავთ, მოზრდილი ადამიანებისთვის თუ რა ვიცი, მუსიკოსები, ვინც არიან, ყველა ყიდულობს და რა ვიცი, არის კარგი და მშვენიერი დოლი. მადლობა ყურადღებისთვის.